საქართველოში ევროკავშირის უპრეცედენტო მასშტაბის პროგრამა ამოქმედდება. განათლების სამინისტრომ უკვე გააფორმა შეთანხმება, რომელიც ქართველ მეცნიერ მკვლევარებს, ინოვატორებს უდიდეს პერსპექტივას და ევროპელი კოლეგების იდენტურ შესაძლებლობებს სთავაზობს. ასევე განსაკუთრებულად ზრდის ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ადრონული თერაპიის ცენტრის მნიშვნელობას. ბიძინა ივანიშვილისა და მისი ოჯახის მიერ დაფუძნებული მსოფლიო მასშტაბის ეს სივრცე ზუსტად ეხმიანება ევროკავშირის საგრანტო პროგრამის პრიორიტეტებს. საქართველოში Horizon Europe-ის ეროვნული ოფისი დაფუძნდა. ეს კი ნიშნავს, რომ პროგრამის კონკურსებში, რომლის ბიუჯეტიც 95 მილიარდი ევროა, ქართველი მეცნიერები და მკვლევარები ზუსტად ისეთივე პირობებითა და უფლებებით ისარგებლებენ, როგორითაც ევროკავშირის ქვეყნების წარმომადგენლები. შესაბამის შეთანხმებას ხელი ბრიუსელში მოეწერა. პროექტი საშუალებას აძლევს ჩვენს მეცნიერებს კვლევები განახორციელონ ევროპულ კვლევარებთან ერთად. მე განსაკუთრებით მინდა გამოვყო ჩვენი სფეროს მთავარი მეგაპროექტი, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი და ადრონული თერაპიის ცენტრი. როგორც მოგეხსენებათ, ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის იდეის და მისი განვითარების კონცეფციის ავტორია ბატონი ბიძინა ივანიშვილი. სწორედ ქუთაისში იქნება ის წინახაზის კვლევები, როგორც სამედიცინო ფიზიკის, ასევე ონკოლოგიური კვლევების, კონკრეტულად ბირთვული ფიზიკის მიმართულებით. მე მქონდა ბედნიერება ფონდ ქართუს ხელმძღვანელებთან ერთად შევხვედროდი მოწინავე მეცნიერებს, როგორც ევროპაში, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში, და ჩვენი კოლეგები მზად არიან, რომ ეს უაღრესად მნიშვნელოვანი კვლევები აწარმოონ ქუთაისში. Horizon Europe მეცნიერების ყველა დარგს მოიცავს, თუმცა პრიორიტეტს სიმსინურ დაავადებებთან ბრძოლის მიმართულებით პროექტების დაფინანსება წარმოადგენს. ამიტომ განსაკუთრებულ დატვირთვას იძენს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ადრონული თერაპიის ცენტრი. ცენტრში ორი ციკლოტრონი განთავსდება, რომელთა დამზადება მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვან კომპანიაში უკვე მიმდინარეობს. ერთი ციკლოტრონი სიმსივნის მკურნალობას მოხმარდება, მეორე კი განკუთვნილი იქნება სამეცნიერო კვლევითი პროცესისთვის. პირველ პაციენტს ცენტრი 2024 წლის დასაწყისში მიიღებს. კვლევითი პროცესი კი უფრო ადრე დაიწყება. ეს არის განუმეორებელი საშუალება, რომელიც ქართულ მეცნიერებს საშუალებას მისცემს, რომ გავიდნენ გლობალურ სამეცნიერო სტანდარტებზე. ეს კარგია როგორც მეცნიერებისთვის, ახალგაზრდებისთვის ქმნის უნიკალურ შესაძლებლობებს. Horizon Europe-ის პროგრამაში საქართველოს ასოცირება ახალი შესაძლებლობებია ქართველი მეცნიერებისთვის და ინოვატორებისთვის. უნივერსიტეტებსა და სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტებს შესაძლებლობა ექნებათ უხელმძღვანელონ მსხვილ საერთაშორისო სამეცნიერო კონსორციუმებს და ევროპელ კოლეგებთან ერთად შეიმუშაონ და განახორციელონ საერთაშორისო სადოქტორო პროგრამები. გეგმავთ მეცნიერების მენეჯმენტის სკოლის დაარსებას. ეს უკავშირდება იმას, რომ აი ეს პროგრამა სწორედ ითვალისწინებს ინოვაციების მხარდაჭერას. აი ამ ჩარჩო პროგრამის ჰორიზონტი ევროპის, აი ასე ვთქვათ, სამარკო ნიშანი არის ინოვაციების მხარდაჭერა და ინოვაციების და კვლევის შედეგების კომერციალიზაცია. ჩვენი ინტერესი იყო და არის ახალგაზრდა მეცნიერების დახვეწა ამ მეთოდოლოგიური თვალსაზრისით, მათი გაგზავნა კვალიფიკაციის ასამაღლებლად ამ ევროპის ეგრეთ წოდებულ ექსელენს ცენტრებში. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ საგრანტო ოფისების ქსელის შექმნა უკვე დაიწყო. საგრანტო ოფისების ფუნქცია ევროკავშირის კონკურსების შესახებ ინფორმაციის გავრცელება იქნება. გარდა ამისა, ოფისის დახმარებით ქართველი მკვლევარები კონკურენტუნარიანი საპროექტო განაცხადების მომზადებასაც შეძლებენ.